ფოთში მიმდინარე ინფრასტრუქტურულ პროცესებს ძალიან უარყოფითად ვაფასებ. ტემპი არის ძალიან ნელი, არ მომწონს. გააკეთეს რაღაცა ხრეში დაყარეს, ფეხი მაქვს მოწყვეტაზე, ისე დავდივარ. ბავშვი კი არა, ის ვერ იმის დაქვია ტრაქტორი, ისე განადგურებული ყველაფერი. სადაც მანქანა რო მოძრაოს, იქ დადის ხალხი. ტემპი ნელია, ხარისხი რა გითხრათ? ჩვენ არაფერი არ გაკეთებულა რო ითქვას რამე. ჩემი ადრესა ფაიბრი რამე გაკეთდა ახლა ის განამალ გამარმავობაში იმდინარე ყველა საქმიანობას დადებითობას წუნი არ დაედობა ისეთია ტემპი დაბალი აქვს მაგრამ მაინც რაღაცა რა არის ფოჩი რაღაცის კეთების